წინასაარჩევნოდ ტყიბულში ადგილობრივებთან შესახვედრად რაიონის დეპუტატი პავლე კუბლაშვილი ჩავიდა. მოსახლეობა ამბობს, რომ 4 წლის განმავლობაში დეპუტატი პირველად ნახეს. შემპირდები და მომატყუებ, ასე მიმართა ტყიბულის მკვიდმა ანგელინა, კოკელაძემ ნაციონალური მოძრაობის წევრს პავლე კუბლაშვილს, როგორც ადგილობრივები ამბობენ, წინა წლებში მოსმენილი ყველა წინასაარჩევნო დაპირება ტყუილი აღმოჩნდა. ბევრი რამ მაგვა გასაკეთებელი და ბევრ რამეს კიდევ თქვენთან ერთად გავაკეთებ აუცილებლად. ყველაზე მეტად მე ვიყავი მეოცე მე ქვენი შეხვედრისა. და ძალიან ჩქარა ჩქარა. მეოცე მე არა უშავსა, ჩემი შეხვედრა რო გინდოდა ეგ კარგი. ქვენი შეხვედრა მინდოდა და ძალიან კარგად. აა ვია ტყიბული. ხალ. შაურზია შეერთებული ჩვენი მიზანი. ხალი გრაფიკი ახან რატო უნდა იყოს? 5 საათზე გეითიშება. მეტყვი ხა მაგას. და მოა 3 საათზე 4-ს. დღეს ამ საკითხებთან დაკავშირებით პრობლემები არის ნაკლები. მე ვიქნები სავარაუდოდ კანდიდატი ნაციონალური მოძრაობიდან ტყიბულის კონფერენციაზე.